ნინო ჰოლანდი 27 წლის პედაგოგი გავიკეთე ფაიზერის ვაქცინა 27 ივლისს. ჩემი მოტივაცია ვაქცინის გაკეთებისა იყო უფრო ჩემი პროფესია, რადგანაც მაქვს ბავშვებთან ურთიერთობა და ვიგრძენი პასუხისმგებლობა, რომ ყოფილიყავი უფრო უსაფრთხო მათთვის და ის გარემო, რომელშიც ეს ბავშვები არიან, ყოფილიყო ასევე უსაფრთხო. კოვიდის მსხვერპლი იყო ჩემი ოჯახი, ძალიან ახლო ადამიანები და ამან გამოიწვია დამატებით, აი ძალიან დიდი სტრესი და შიშის ფაქტორი, აი ამ კოვიდის მიმართ, ჩემი ოჯახის წევრების სიცოცხლის მიმართ. როდესაც აცრა გამიკეთეს, რომელიც იყო სრულიად უმტკივნეულო და ფაქტობრივად არ მიგრძნია, ნუ მანამდე რაღაცები გამომკითხეს, ჩემს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩაინიშნეს, რეკომენდაციები, რჩევები მომცეს და შემდეგ უკვე აცრის შემდეგ გადამიყვანეს მოსაცდელ ოთახში, რომელშიც ასევე ძალიან კეთილგანწყობილი მედპერსონალი იყო, აკონტროლებდა დროს, ჩვენს მდგომარეობას, ყველას გვეკითხებოდა, როგორ გრძნობდით თავს, რაიმე ხომ არ გვაწუხებდა და როდესაც ეს ჩვენი მოცდის ლიმიტი ამოიწურა, დაგვემშვიდობდნენ და ასევე რეკომენდაციებით გამოგვისტუმრეს. ოდნავ აცრის ადგილი მტკიოდა, მკლავი მტკიოდა, ორი დღე ისიც ძალიან ასატანი და ოდნავი დისკომფორტი იყო, დანარჩენი არავითარი გვერდით მოვლენები არ მქონია. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ სრულად ვაქცინირებული არავარ და მეორე დოზა ჯერ არ მაქვს გაკეთებული, მაინც მომიტანა აი სიმშვიდის ფაქტორი, რომ ვარ უფრო მშვიდად, ვფიქრობ, რომ თუ კი დამემართება კოვიდი, უფრო მსუბუქად გადავიტან, უფრო უსაფრთხო ვარ ჩემი გარშემო მყოფებისთვის და ჩემი სიცოცხლე იქნება ნაკლები რისკის ქვეშ. ჩემი აზრით ძალიან დიდ გავლენას ახდენს უარყოფითი პროპაგანდა სოციალურ ქსელში, რომელსაც ადამიანები ეცნობიან, იჯერებენ და შესაბამის განწყობას გადასცემენ გარშემო მყოფებს. პირდაპირი განათლება არის გამოსავალი, რომ ჩვენ სწორი ინფორმაცია მივიღოთ პირველ წყაროდან და არა ვიღაცისგან განაგონი ინფორმაცია, რომ ვაქცინა არის მომაკვდინებელი, წლების შემდეგ რას გამოიწვევს და ასე შემდეგ. აი კადრში არ ჩანს, მაგრამ ჩვენ წინ საქორწინო ფოტოსესია, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო აკრძალდა გარკვეული რეგულაციები შემოიღო ამასთან დაკავშირებით, მაინც იმართება ეს ახალგო შეკრებები და უფრო რადიკალური და უფრო მკაცრი უნდა იყოს ეს შეზღუდვები, რადგანაც მე მგონი ცოტათი უხერხულია ესეთი ტიპის გართობები და დიმპიტაურის ტიპის შეკრებები ესეთ სიტუაციაში, როდესაც დღეში 48 გარდაცვლილი ყავს ქვეყანაში.